დიახ, ეს არის სწორედ ის ადგილი, სადაც 14 აპრილს და ამ დღეს მინდა აღნიშნო, რომ ზუსტად ასეთი კარგი ამინდი იქნება. ყოველდღე ამოწმებთ ამინდის პროგნოზს. ვიკრებებით ზუსტად ამ ადგილას სტუდენტებთან ერთად, სტუდენტების მთელი ჯარით და აქედან დავიწყებთ სიმბოლურ მსვლელობას, რომელიც გაგრძელდება თავისუფლების მოედნამდე. თავისუფლების მოედანზე გამართება სიმბოლური აქცია. ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ეძღვნება დედაენის დღეს, რომელიც წელს არის 41 წლის, თუ 78 წლიდან დავიწყებთ ათვლას და თუ 90 წლიდან, როდესაც ეს დღე დაწესდა, მაშინ გამოდის 29 წლის. ნებისმიერ შემთხვევაში არის ძალიან მნიშვნელოვანი თარიღი და ყველაზე მეტად რაც მიხარია მე პირადად ჩემთვის, ისედაც ამაღელვებელი დღეა და ძალიან მომწონს, რომ სწორედ სტუდენტების ინიცირებულია ამ დღის აღნიშვნა. მათი სურვილი იყო, რომ ეს დღე ესე განსაკუთრებულად აღგვენიშნა, შეკრებილიყვნენ სხვა უნივერსიტეტების სტუდენტებისთვისაც მოეწოდებინათ, რომ შემოგვიერთნენ და ნებისმიერ ადამიანს, ვისაც ეს დღე აღელვებს, ვისთვისაც ეს დღე მნიშვნელოვანია, შეუძლია მსვლელობა ასე შემოგვიერთდეს და შემდეგ ერთ დღიან ფესტივალზე, რომელიც მწერალთა სახლში დაიწყება 13 საათზე. გაუზიარე 33 ემოცია, ასე ქვია ფესტივალს, რომელიც ალბათ ტრადიციული გახდება, წელს იღებს სათავეს და რა გეგმები არის მასთან დაკავშირებით? იცით, ჩვენს უნივერსიტეტში ყოველ წელს აღნიშნავდით ამ ფესტივალს, თუმცა ამ დღეს, თუმცა ასე მასშტაბურად არასდროს აგვიგეგმავს და ამის საფუძველი მოგვცა უნიკალურმა კრებულმა, რომელიც ჩვენი უნივერსიტეტის თაოსნობით გამოიცა. ამაზე მოგვიანებით მოგიყვებით. ამ შემთხვევაში ორ დეტალზე გავამახვილებ ყურადღებას. ერთი, ძალიან დიდი მადლობა, გულითადი მადლობა მინდა გადავუხადო ანსამბლ რუსთავს, რომელიც გახსნის ფესტივალს საქართველოს ჰიმნით. მერაბ სამყურაშვილს განსაკუთრებული მადლობა. ძალიან ბევრი ადამიანი გვიდგას გვერდში, მათ გადაედოთ სტუდენტების აი ეს დიდი სურვილი, რომ ყველანი გავერთიანებულიყავით ამ დღეს. და არამხოლოდ სტუდენტები, სკოლის მოსწავლეებიც არიან ჩართულები, დაახლოებით 30-მდე სკოლის სხვადასხვა მოსწავლე მონაწილეობს ფესტივალში. მათ ასევე მონაწილეობა მიიღეს კონკურსში, რომელიც მათთვის იყო გამოცხადებული, მე და ჩემი დედაენა, მე და ჩემი ანბანი, ასე ერქვა ორ ვერსიას, თემისას, ბლოგისას, რომელიც უნდა დაეწერათ და გამარჯვებულები სწორედ გამოცხადდებიან. დაჯილდოების ცერემონია შედგება მწერალთა სახლში ფესტივალის მიმდინარეობისას. კიდევ ერთ დეტალს გეტყვით, დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრს, რომელიც ასევე გვერდდება ძალიან საინტერესო სტენდით. ისინი ადგილზე მოახდენენ პრეზენტაციას ჩვენი კლასიკოსების, გალაქტიონის, ნიკოლოზ ბარათაშვილის, ილია ჭავჭავაძის, აკაკი წერეთლის და სხვა მოღვაწეების კალიგრაფიული შრიფტების და წარმოიდგინეთ ეკა, თქვენც თუ გვეწვევით, რაც ძალიან გაგვეხარდება, ადგილზე შეგიძლიათ, რომ თქვათ ბარათაშვილის ხელწერით თქვენ მიერ ნაკარნახევი შინაარსის წერილი დააბეჭდინოთ მაგალითად. ეკატერინე, დიდი მადლობა, რომ გვეწვიეთ. ჩვენთან ერთად აღნიშნავთ ამ დღეს სიყვარულით შენი ტატო. საოცარია, მე მგონი ძალიან მაგარია. კარგი დღე გველოდება კვირას 14 აპრილს, რასაც დარწმუნებული ვარ, არაერთ ჩვენი მაყურებელი დაესწრება. დღეზე საუბარი გავაგრძელოთ ეკატერინე მომდევნო საათში, უკვე შემოგვერთდება ერთ-ერთი სტუდენტიც, ორგანიზატორი და იდეის ავტორი ერთ-ერთი. მანამდე კი თქვენგან მოვისმენთ დღეს როგორ ამიწკვირდებიან სინოპტიკოსები. დღეს